სწავლებში უფრო მაგრამ დაგებილი იძლევა საშუალებას რომ უკვე მომავალ წელს აი ამ პროგრამის მიხედვით ფასადრიცით დიდად ნაწილდებოდა პენსიების მომსახურებაზე და ეკონომიკის მართულებით ეს განათლების რეფორმის ერთ-ერთი მხარდაჭერაა. საბოლოო ჯამში ამ 700 მილიონი გაზრდილი ბიუჯეტი ხდება შედარებით არქონი საუბარი რომ სოციალურად დამძიმებს ბიუჯეტს ან სოციალური ტვირთი აქტივობს. ყველა განვითარებულმა ქვეყანამ გაღაპებულ ევროპის დასაქმებას ასოპარაცია ძირითად საშუალო ბიზნესის პირველში სახელმწიფო მაგრამ მაგისტრალს უტრავ სწორად სამ არ გაძლიერდება ბიზნესი ან სანამ მომძლავრდებია ანუ შოთა დასაქმება ძირითადად არ იქნება კერძო სექტორის მოგესალმებით. დაიწყე ფიქრიდან რომ ამ ტიპის შეხვედრა დაესახებოდა ბიუჯეტის დოკუმენტის განხილვა ძირითადად არის პირველ რიგში მისასალმებელი როცა მთავრობა ახდენს ექსპერტებთან აქ იყო წარმოდგენილი ეკონომიკური საზოგადოება ძირითადად აი ამ ტიპის დიალოგი კარგია იმ თვალსაზრისით რომ იქ ხდება გამოთქმა თავიანთი აზრის თავისებური რეკომენდაციის ხასიათსაც ატარებს, იმიტომ რომ იქ არ არის მხოლოდ საუბარი ხოლმე, ნაკლებად არსებული ბიუჯეტზე ხშირად უფრო ფართო მსჯელობაც იმართება. რატომ? იმიტომ რომ ბიუჯეტი გამოდის რეალურად ბევრი ფაქტორიდან. პირველ რიგში ბიუჯეტის ზრდა დაკავშირებული არის რასთან? ეკონომიკური ზრდასთან. ბიუჯეტის შემოსავლები ასე ფორმირდება და ის ფაქტორები, რომელიც ზემოქმედებენ, თქვათ, ეკონომიკურ ზრდაზე მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს ბიუჯეტზე, ეკონომიკურ ზრდაზე თავის მხრივ სხვა ფაქტორები ზემოქმედებს, მათ შორის ინვესტიციები, საერთაშორისო ვითარება როგორია საერთოდ რეგიონში და მსჯელობა როცა იმართება ესე ფართო სპექტრში, ეს კარგია პირველ რიგში მთავრობისთვის. ექსპერტული აზრი მთავრობამ ყოველთვის უნდა მოისმინოს და ეს არის კარგი. ანუ ესეთი ღია გახსნილი პლატფორმა, რომელსაც ახალი პრემიერ-მინისტრი ამკვიდრებს, არის მხოლოდ მხარდასაჭერი. ეხლა რა შეეხება თვითონ ბიუჯეტს და თქვენ ახლა ახსენეთ, რაღაც საკვარი სპეკულაციები არის. მაგალითად არის ოპოზიციური ფლანგიდან, რომ თვითონ ეს არის საარჩევნო წლისთვის სპეციალურად შედგენილი ბიუჯეტი, ანუ ამ მომჩველზე ზემოქმედების მიზნით, ანუ როგორც თქვენ ძალეთ მის მოსაცხიდად. მაგრამ ეს არის საცხად ვამბობ ოპოზიციური ფლანგის აზრი, ეს პირველ რიგში ეხება ეროვნულ მოძრაობას, მასთან დაკავშირებულ პოლიტიკურ პარტიებს და ზოგადად ოპოზიციას. არაფერი საერთო არ აქვს აი ამ ბიუჯეტის პროექტთან და აქვს რატო. ჯერაც ერთი ამ წლის ბიუჯეტი რომ ნახოთ, ანუ საპროგნოზო მაჩვენებლები როგორია, როგორი იყო ბიუჯეტის პარამეტრები, ჩვენ ნახავთ რომ მნიშვნელოვანად არის გაზრდილი საბიუჯეტო შემოსავლები. როცა საბიუჯეტო შემოსავლები იზრდება, ეს არის კარგი და მაშინ ხდება ხოლმე გარკვეული ბიუჯეტის კორექტირება. ანუ მომავალ წელს რო არ ყოფილიყო ამ ტიპის ზრდა რაღაცა შემოსავლებში, ალბათ არც ეს ბიუჯეტი ამ ფორმით არ დაიგეგმებოდა. აი შემოსავლებზე როცა ვსაუბრობთ, საბიუჯეტო შემოსავლებზე და მის ზრდის მაჩვენებელზე, დაახლოებით 10 მილიარდ 500 მილიონია პროგნოზი წლის ბოლოს, რომელიც იქნება, ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. გაცლებით მაღალი ვიდრე იყო, უფრო მაღალი ვიდრე იყო დაგეგმილი. იძლევა საშუალებას, რომ უკვე მომავალ წელს აი ამ პროგნოზის მიხედვით თუ ჩადებული ეკონომიკური ზრდის პარამეტრს ავიღებთ, აი წელს არის 4.5% ეკონომიკური ზრდა და საბიუჯეტო შემოსავლებით 4.5%-ია რეალურად მორგებული.
5%-იანიც და არის ჩადებული 2020 წელს და კიდევ უფრო მაღალი გამოწვევებია უახლოეს 3 წელიწადში. ანუ აქ ხაზს რასაცა მინდა თქვა, რომ ეს არის მხოლოდ ამ წლის ბიუჯეტი და ამ წელს ხდება მხოლოდ ეს, რაც ახლა რაც ახსნი. უახლოეს 3 წელიწადში მომავალ წელს არის 5%-იანიც და ეკონომიკის ჩადებული 2021-ში არის 5.5%-ი და 22-ში აი არის 6%. ეს არის ძალიან მაღალი და არა მხოლოდ რეგიონის თვალსაზრისით, არამედ ზოგადად სოფლიოს ეკონომიკური ტენდენციების გათვალისწინებით და თუნდაც იმ შედარებით დაძაბული საერთაშორისო ფონიდან გამომდინარე. ამიტომ ბიუჯეტის ზრდა უკვე ამ წელს დაახლოებით 700 მილიონ ლარზე არის შემოსავლებზე. მხედველობაში შემოსავლები ბიუჯეტი ზრდაც დაახლოებით 700 მილიონი ლარით იზრდება საბიუჯეტო შემოსავლები და უნებრივად საკითხი ესე უნდა დავცვათ ჩვენ მზარდი საბიუჯეტო შემოსავლების პირობებში როგორ შეიძლება ბიუჯეტის ხარჯები გადანაწილდეს. უფრო გასაგები რო იყოს ახსნი აქამდე ძირითადად ბიუჯეტის ხარჯები გარდა მიმდინარე ანუ ადმინისტრაციული ხარჯებისა რომელიც დააღნიშნა რომ ბოლო წლებში მცირდება და არის კარგი იგივე ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით ძირითადად ნაწილდებოდა ჯანდაცვის ხარჯებზე ანუ სოციალური პლატფორმის ამ ნაწილზე პენსიების მომსახურებაზე და ეკონომიკის სტიმულირებაზე ანუ ფული მაგალითად იდებოდა ინფრასტრუქტურულ პროექტებში და კაპიტალურ ხარჯებში რომელიც ასევე არის ხელშემწყობი ეკონომიკური ზრდის. წელს პირველად ბოლო წლებში უფრო დაბალანსებულია სოციალური თვალსაზრისით, რატომ? იმიტომ რომ ჩადებული არა მხოლოდ პენსიების და რაც ბოლო წლებში ხდებოდა ხოლმე ხო პერიოდულად პენსია იზრდებოდა და საკმაოდ მნიშვნელოვნად ხარ შორის მომავალი წლის განმავლობაში საერთო ჯამში 50 ლარით იზრდება წლის დასაწყისში 20 ლარი და შემდეგ მეორე კვარტლის დასაწყისში უკვე კიდე 30 ლარით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ხდება ხელფასების მნიშვნელოვანი ზრდა. ეს ეხება უკვე განათლების სფეროს პირველ რიგში საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება დაახლოებით 1.8 მილიარდამდე გამოყოფილი ამ მიმართულებით და განათლების რეფორმის ერთ-ერთი მხარდაჭერაა. ასევე ხელფასები ეზდებათ სხვა მიმართულებას, მაგალითად იზდება ხელფასები თავდაცვის სფეროში, თავდაცვის სფეროს მუშაკებისთვის იზდება ასევე პოლიციის დაფინანსება და საბოლოო ჯამში ან 700 მილიონი გაზრდილი ბიუჯეტი ხდება უფრო სოციალურად ორიენტირებული. ახლა აქ ხაზი 18-ში უნდა გაისვას, რომ შეიძლება არის ხოლმე საუბარი, რომ სოციალურად ამძიმებს ბიუჯეტს, ანუ სოციალური ტვირთი არის არასასურველი ეკონომიკური ზრდისთვის, იმიტომ რომ რესურსების ჯობია ვთქვათ გადანაწილდეს უფრო ეკონომიკური ზრდის მიმართულებით. სხვა შორის ეკონომიკური აქამდე ძირითადად ეკონომიკური ზრდის სტიმულირება იყო ჩადებული ბიუჯეტებში, მაგალითად ცენტრალური საშუალო ბიზნესის ხარდაჭერის პროგრამები, სამთავრობო პროგრამები, რომელიც ძირითადად აწარმოებს საქართველოს ბაზაზე ხორციელდება. ეს ეხლაც არის შენარჩუნებული და გაზრდილია, 240 მილიონია გამოყოფილი, ეს არ არის ცოტა. მათ შორის ინოვაციური პროექტების დაფინანსებაზე, სტარტაპების დაფინანსებაზე, ეს ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. იყო და ეხლაც რჩება ინფრასტრუქტურული პროექტები მნიშვნელოვანად არის გაზრდილი, დაფინანსება დაახლოებით 3.7 მილიარდია გამოყოფილი, ესეც ეკონომიკური ზრდის კუთხით უნდა შევაფასოთ და 3.7 მილიონში მარტო 700 მილიონია გამოყოფილი ჩქაროსნული მაგისტრალების ესე ვთქვათ დაფინანსებაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის. ჩვენ ვიცით რომ უახლოეს 3 წელიწადში ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები იქნება ქვეყანაში. ეს არის აღმოსავლეთ დასავლეთის და სამხრეთ ჩრდილოეთის მაგისტრალური ესე იგი არტერია
სატრანსპორტო სივრცეს, რომელიც შეკრავს მომავალში და რომელიც იქნება ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც სატრანსპორტო და რეგიონალური ხაბის ფორმირების თვალსაზრისით, და რომელსაც ვიცით, რომ საკმაოდ დიდი დაფინანსებით ხდება აზიის განვითარების ბანკი, 2 მილიარდზე მეტ რეჩურს გამოყოფს ამ მნიშვნელოვანი პროექტების დასასრულებლად. ესეც ამ წლებში ხდება, უახლოეს სამ წელიწადში ამ პროექტების შენებლობა. ამიტომ ბუნებრივია, რომ ეკონომიკის სტიმულირება არის ერთი მისი მიზანი ბიუჯეტის, მაგრამ ნებისმიერი ქვეყნის ბიუჯეტის არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის განვითარებული თუ ნაკლებად განვითარებული ქვეყანა, არის სოციალური ვალდებულებები, რომელსაც სახელმწიფო იღებს. ყველა განვითარებულმა ქვეყანამ, როგორც გადავხედოთ თვალს ევროპის ქვეყნებს ან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს, სანამ ბიზნესი არ არის, ანუ სანამ ბიზნესი არ ახდენს უფრო მაღალ დასაქმებას, აქ საუბარი რაზეა, ძირითადად საშუალო ბიზნესზე პირველ რიგში, სახელმწიფო გარკვეულ ვალდებულებებს ხოლმე ვიცებს. აი ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი, რომ ეს დაფინანსება კი არ ნიშნავს, რომ მარტო 2000 წელს მოხდება ამ ტიპის, ასე ვთქვა, და ხელფასები, ესეც გაგრძელდება უახლოეს წლებშიც. ანუ ეს სოციალური პოლიტიკა მანამდე, როგორც პრემიერმა აღნიშნა აბსოლუტურად სწორად, სანამ არ გაძლიერდება ბიზნესი, ანუ სანამ კერძო სექტორი, და აქ საუბარი მაგ არა მსხვილ ბიზნესზე, არამედ პირველში საშუალო და მცირე ბიზნესზე, რომელიც არის ყველაზე დიდი დასაქმების კონტრიბუტორი ეკონომიკაში. სანამ ეს სექტორები არ მომძლავრდებიან, ანუ სადაც დასაქმება ძირითადად არ იქნება კერძო სექტორის, მანამდე სახელმწიფო გააგრძელებს ამ სოციალური პროგრამების დაფინანსებას. აი როცა არის საუბარი, როგორ დაფინანსებული ხდება, დაბალანსებული როგორც რა ხდება, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება. აი ამ კუთხით უნდა შევხედოთ ჩვენ ახლა ამ ბიუჯეტს და არა იმ კუთხით, როგორც მაგალითად თქვენ დასმულ კითხვაში იყო, როგორც ოპოზიციას უნდა წარმოაჩინოთ, რომ თურმე მაინდამაინც 2020 წელს იწყება ეს პროგრამა და მომავალ წელსაც გაგრძელდება. ხას უცხოთ, ასე უფრო მაღალი ამბიციებით, რომ თუ 2020 წელს, ანუ მომავალ წელს არის ეკონომიკური დაჩადებული 5%, შემდეგ წელიწადში 6%-ამდე არის გაზრდილი ეკონომიკის და ანუ მხოლოდ სპეკულაციას უწოდებთ? არა, გასაგებია, რომ როცა ამ ტიპის გამოწვევა გაქვს, როცა ჩვენ პროგნოზს აკეთებ ასეთ მაღალ ზდაზე, და კიდევ ხელ მეორებ 6% და თუნდაც 5% არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი, საერთაშორისო დონეზეც კი. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, თუ როგორი არის გლობალურ ბაზრებზე ეკონომიკის ზრდის ტენდენცია, როგორი არის თქვა აზიის ბაზრებზე ზრდის ტენდენცია, როგორი არის ევროკავშირის ქვეყნებში ეკონომიკური ზრდის ტენდენცია, როგორია თავად მეგა ეკონომიკებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ზრდის ტენდენციები, აი ამ კუთხით თუ შევხედავთ, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. და რეალისტურად თუ შევხედავთ, რეალისტურად, და არ იქონე გაკვლევის პრეტენზიები, რომ რატო არ მივიდეთ უფრო მაღალ ზდაზე, მაგალითად 2-ნიშნას ზდაზე. ეს არის აბსოლუტურად არარეალური კიდე ხასუს ამ დღეს შექმნილ საერთაშორისო ვითარებაში. თუნდაც რომ ნახოთ, როგორია საინვესტიციო ფონი გლობალურ ბაზრებზე, ეს შემცირებულია საერთაშორის, ვიდრე თუნდაც 10 წლის წინ იყო. როცა იყო უფრო მაღალი ბუმი საინვესტიციოც და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლისაც. აქედან გამომდინარე არის, რომ საკმაოდ რეალისტურია ეს მაჩვენებელი და საკმაოდ დიდი გამოწვევაც არის, იმიტომ რომ ზრდა არის ახალი სამუშაო ადგილები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, შემოსავლების ზრდაც. ახლა კიდევ ერთ ხაზს ვუსვა. რატო არის მნიშვნელოვანი უფრო დაბალანსებული ბიუჯეტი წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით? პირველი, როცა იზრდება ხელფასები და ადამიანებს აქვთ უფრო მაღალი შემოსავალი, იზრდება მსხვილებით უნარიანობას ეკონომიკის და საერთო მოხმარებაზე მხოლოდ დადებითად აისახება. მეორე ძალიან არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც დაკავშირებული არის აი ამ სტრატეგიასთან, ითვალისწინებს ინკლუზიური ზრდის პრინციპებზე გადაწყვეტს. ანუ როცა ზრდა აისახება, არა ზოგადად ციფრში, მაგალითად ეკონომიკა გაიზარდა 5%, არამედ
ყველა ფენაზე არის ასახული. მათ შორის იმ ფენებზეც, რომელიც უფრო მოწყლადია, მაგალითად, სიგარებესთან. აი ამით არის მნიშვნელოვანი. და ერთი, რა შორის თქვენ, იგივე თქვენ პრესა, შეიძლება სამსახურმა მკითხებს, ეს არის და იყო პრეტენზიაც, რომ არ აისახება საზოგადოების ყველა ფენაზე. ანუ კი გვაქვს მაგალი ის და მაგრამ ამზიდან რა? აი ზუსტად ამ ინკლუზიურობის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ ბიუჯეტით. ანუ ბიუჯეტი არ არის მხოლოდ რაღაც ახალი შემოსავლების თუნდაც წინასაარჩევნო განაწილება, არა რაღაცა სოციალური პროგრამების დაფინანსება და ვიღაცის გულის მოგება. როგორც უნდა წარმოაჩინონ. ეს არის წმინდა ეკონომიკური ფაქტორი ინკლუზიური ზდის მისაღწევად. აი ჩვენ თუ გვინდა რომ გავიდეთ უფრო მაღალ ზდაზე და მათ შორის ინკლუზიური ზდა არის მნიშვნელოვანი, რომელიც ყველაზე უნდა აისახება, როგორც მაღალ შემოსავლიან ფენებზე, ისევე დაბალ შემოსავლიან ფენებზე, აი ამ კუთხითაც იქნება მნიშვნელოვანი. და ჩვენ ნახავთ მომავალში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორი არის ჯინის ინდექსი, ჩვენთვის იქნება გაუმჯობესებული. რა თქმა უნდა, ამ შეკვეთაზე ერთ-ერთი მთავარი თემა ზუსტად სავალუტო კურსიც იყო, იმიტომ რომ სავალუტო კურსი ზემოქმედებს ეკონომიკურ ზრდაზეც და ინფლაციაზეც სამწუხაროდ და ეს ინფლაცია თავის მხრივ ეკონომიკური ზრდისთვის არ არის სახარბიელო. იმ თვალსაზრისით, რომ მოწარი მაღალი ინფლაცია, ეროვნული ბანკი იძულებულია გაზარდოს მონეტარული განაკვეთი, ანუ გააძვიროს ფული, რაც შემდეგ ამცირებს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს. ანუ ინფლაცია არის ხოლმე ერთ-ერთი მთავარი შემაბრკოლებელი ფაქტორი ეკონომიკური ზრდის. ბუნებრივია, ჩვენთან როცა არის მაღალი იმპორტ დამოკიდებულების ეკონომიკა, სავალუტო კურსის გაუფასურება ზემოქმედებს ინფლაციაზე, არა მხოლოდ სამომხმარებლო ფასებზე ხაზს უსვა. ანუ იმ პროდუქციაზე, რომელსაც ჩვენ თითოეული მოვიხმართ, არამედ სამრეწველო ფასების ინდექსსაც, იმიტომ რომ დიდი ნაწილი, თუნდაც ექსპორტის სხვათაშორის, არის გაკვირთული, რაც იმპორტზე დამოკიდებული. აქედან გამომდინარე, მით უმეტეს ჩვენთან ჩვენ ვიცით, რომ ნავთობ პროდუქტები ჩვენთან არის ძლიერად იმპორტი. იგივე ხორბალი მაგალითად, დიდი ნაწილი, ანუ ძირითადი მოხმარების პროდუქტები არის იმპორტი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, სავალუტო კურსი აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა და რაც შეეხება ეროვნული ბანკის პოლიტიკას, ახლა ბოლო ნაბიჯები, რომელიც გადადგა, მე ხაზს უსვამ არამხოლოდ ინტერვენციებს. ინტერვენცია არის ბაზარზე მოკლევადიანი ეფექტის ინსტრუმენტი, რომელსაც უნდა ჩააცხროთ რაღაც კონკრეტულ მომენტში რაღაც აჯიოტაჟი. უფრო გრძელვადიანი ინსტრუმენტები არსებობს და ერთ-ერთი არის მოჯდილ სახსრებზე მინიმალური რეზერვების პოლიტიკა. ეროვნული ბანკის სტრატეგია როგორი იყო? იყო დედოლარიზაციაზე აგებული, ანუ ლარიზაციის ხელშეწყობაზე. ამიტომ ეს სტრატეგია მიმართული იყო იქითკენ, რომ უცხოურ ვალუტაში მოძებნილ სახსრებს და ყოფილიყო უფრო მაღალი ბარეზერვების განაკვეთი, ვიდრე ლარზე, რომ სტიმული ჰქონოდა ლარში გაცემულ შეცხებს. ანუ როცა უფრო მაღალი დარეზერვება აქვს უცხოურ ვალუტაში, პროცენტით იზრდება ამ ხარჯებიდან გამომდინარე. და სტიმული პირიქით ხდება ეროვნულ ვალუტაში. მაგრამ არის ხოლმე სიტუაცია, გარდამტეხი შეიძლება თქვათ, როდესაც არჩევანი კეთდება. ლარიზაცია თუ გარწევთვილად ამ ლარიზაციის კორექცია. აი ეს ხდება ახლა და თუ ბოლო პერიოდში პირიქით გაზრდილი იყო 30%-ამდეც კი,
უცხოვალტაში მოძებნილ სახსრებში და რეზერვების განაკვეთება მცირდება 0.5%, რომელიც საკმაოდ დიდი თანხაა სხვათა შორის. თანხმობრივად რომ გადმოვიყვანოთ, დაახლოებით 700 მილიონ დოლარამდე ხდება გამოთავისუფლება. ამიტომ როცა არის მაღალი წნეხი ლარზე, ერთ-ერთი ინსტრუმენტი შეიძლება გამოიყენო სადოლარი მასის თავისუფალ არხებში გაშვება. აი, ზუსტად ეს მექანიზმია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონეტარული ინსტრუმენტი, საშუალო გრძელვადიანი სტაბილიზაციის, რომელიც ახლა ეროვნულ ბანკმა გამოიყენა. ამიტომ ეს სწორია აბსოლუტურად. მეორე საკითხია, აქამდე უნდა გამოიყენება თუ არა და მე ვფიქრობ, რომ ცოტა ადრე შეიძლებოდა ამ ინსტრუმენტის გამოყენება. რა თქმა უნდა, ეს პოზიტიურად აისახება. ანუ ლარზე დაწოლას მოხდინეს, იმიტომ რომ 700 მილიონი დოლარი არ არის მცირე თანხა ჩვენარი მცირე ეკონომიკისთვის. და აი რა პერიოდში შეიძლება ყველაზე უფრო თამას, აი რა დრო დასჭირდება? ხო, ხან ჩვენ შეიძლება მიჩეული ვარ ფრისიერ ეფექტებს. ფრისიერ ეფექტები არის, აი ხვალ რა მოხდება მაგალითად, ჩვენ შევხედოთ და უფრო გრძელვადიან კუთხით მაგალითად ეროვნულმა ბანკმა მანამდეც გააკეთა მონეტარული განაკვეთის გაზარდა. ორჯერ გაზარდა სექტემბერში. ჩვენ თუ დავაკვირდით, ჯერ 0.5%, მერე კიდე 0.5%, ანუ ჯამში 1% გაზარდა მონეტარული, გააძვირა ფული. ეს არ იყო ჩვენ ნახეთ კურსი. და ახლა გადავიდა უფრო ამ უფრო მეორე ბერკეტზე, რომელიც არის ანუ საპროცენტო რეგულირების ბერკეტები ქვია ამას. და კომპლექსურად ხდება უკვე ლარზე წნეხის მოხსნა. იმიტომ რომ მოლოდინები სამწუხაროდ რომელიც შეიქმნა ქვეყანაში ამან და არ არის შემთხვევით როცა 20-21 ივნისს ვახსენებთ, იმიტომ რომ არანაირი მაშინ მსგავსი მოლოდინი რომ კურსი 3 გახდებოდა არ არსებობდა. კურსი კი იყო შედარებით გაუფასურებული მარტიდან, მაგრამ 2.70-2.80 ფარგლებში მერყეობდა და თუ ჩვენ ავიღებთ აგვისტო უკვე იყო ტურისტული ივლისი და აგვისტო არის ტურისტული სეზონის პიკი, პირიქით მოსალოდნელიც კი უნდა ყოფილიყო არათუ ზევით ასვლა კურსის, არამედ უკან დაბლა წაწევა, ანუ უფრო გამყარება. ამ მოლოდინებმა, რომელიც ამჯერად ამ რევოლუციური სცენარით ამ დაძაბულობით და არასტაბილურობით წარმოიშვა, ძალიან თავისი როლი ითამაშა და მოლოდინები რომ ვერ მოიხსნა აქამდე, ესეც ნიშნავდა რომ ეროვნულ ბანკს უნდა გაემკაცრებინა თავისი მონეტარული პოლიტიკა. აქ დავა შეიძლება იყოს ან თქვა ეროვნული ბანკის კრიტიკა დროში, ანუ უფრო ადრე რომ გავეკეთებია ჯობდა თუ არ ჯობდა. აი ამაზე შეიძლება აქ ვისაუბროთ და შეიძლება დავუშვათ რომ ცოტა ადრე რომ გადაედგა ეს ნაბიჯები, ანუ უფრო ისე თქვა რადიკალური მიმართულებით ალბათ უფრო კარგი იქნებოდა. თორე რაც ახლა კეთდება მონეტარული პოლიტიკის ფასადრიცეთ და ლარზე წნეხის მოხსნით ფასადრიცეთ არის აბსოლუტურად.